Opozicia, romelic praktikulat gadarčenistvis ibrzoda da ara gamarjobistvis da iqo sašinlad mdzime politikur situatsiaši zustad 1 tsilis tsin ეს ამ ოპოზიციური ძალებისაგან ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა უმძლავრესი პოლიტიკური კოალიცია, რომელიც ერთ წელიწადში მოვიდა ხელისუფლებაში. მე მიმაჩნია, რომ გამოიმარჯვა მისმა უდიდებულესობა ქართველმა ხალხმა. და ხალხმა ეს გამარჯობა უნდა იგრძნოს, გლეხმა სოფლად უნდა იგრძნოს, უმუშევარმა რუსთავშიც და ქუთაისშიც უნდა იგრძნოს. ადამიანი, რომელიც ჩვენ შვილებს განათლებას აღებინებს, ის ადამიანიც კმაყოფილი უნდა დარჩეს და საერთოდ თელმა საქართველომ უნდა გამოიმარჯოს. Პირველი რიგი სამოცანა რაც არის მე გეტყვით, პირველი რიგი სამოცანა რაც არის, რასაც მხოლოდ პოლიტიკური ნება სჭირდება და არავით არის რაღაცა დიდი მაინც და მაინც რაღაცა სტრუქტურული თუ საკადრო ცვლილებები. ეს არის მედია უნდა განთავისუფლდეს. მედიის თავისუფლება, ეს არის პოლიტიკური ნების საკითხი მხოლოდ და ჩვენ ვეუბნებოდით ჟურნალისტებსაც, ყველას, ვინც მედია თანამშრომელი იყო, რომ პირველი რაც მოხდება, რომ თქვენ თქვენი შეხედულების მიხედვით, თქვენი სინდისის მიხედვით, თქვენი პროფესიონალიზმის მიხედვით წარმართავთ თქვენ საქმიანობას და არა იმის მიხედვით, რომელ პოლიტიკურ ძალას რა სჭირდება. პირველი რიგი სამოცანა იქნება სასამართლოს განთავისუფლება, რომელსაც ასევე პოლიტიკური ნება სჭირდება, მხოლოდ და არავით არის დიდი რაღაცა ბევრი რაღაც სამწლიანი მზადება არ ჭირდება იმას, რომ სასამართლოში რეალური შედეგები დადგეს და სასამართლო ძალიან სერიოზული დატვირთვა ექნება, ვინაიდან უსამართლო ქვეყანაში ვცხოვრობდით 8 წლის განმავლობაში და ის უსამართლობები სწორედ სასამართლომ უნდა გაასრულოს. როგორ დაიწყება მინისტრთა კაბინეტის ფორმირება, ვინ იქნებიან კონკრეტული პერსონები, ამას ყველაფერს პრემიერ-მინისტრი მომავალი ბატონი ბიძინა ივანიშვილი განაცხადებს, თვითონ იტყვის ყველაფერზე, ამაზე ინფორმაციას მე არაფრის თქმის უფლება არ მაქვს.